ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესაც სწავლოთ ორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. Ვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ. Გაძვირდება თუ არა მგზავრობა, სამხრეთის კარიბჭემ ძღოლები გამოკითხა. ჯერჯერობით არის ახება. მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ შევინარჩუნოთ ეს ფასები. ძალიან 6 ლარი დავდივართ ჩვენაკენან თბილისში. Მაგრამ თუ ესე გაგრძელდება, რა თქმა უნდა, გადახედავ მე ხელმძღვანელობა და რაღაცა ფასი მოუმატებ. ისე რომ ყველა გაძვირება კარგად ეცი თქვენ, რომ ხალხის კისერზე და ხალხის იმას აწვება და ალბათ ესე იქნება. ოფრინდა 65 ლარის საწვავი თბილისიდან ჩამოსვლა და უკან წასვლა. ეხლა მინდა 85 ლარის საწვავი. 20 ლარი მომცა ორ კვირაში სხვაობა და თუ კიდე მოიმატებს საწვავი, უკვე ვეღარ გაუძლებთ რა. ჯავრობან როგორ არის საწვავი? არ აღმატებია ფასები, დავდივართ ისე ის. ვერ ფასები არა. შოფრები და ის არის ძნელი. ხალხს უჭირს, შენ ვერ უმატებთ ფასებს და ჩვენ გავიჭირ და გეგმები ჩაბარება და ის. ქუაში გაგრძელა. ალბათ ფასების აწევა მოუწევს მე ისევე. ზერო ფეხსაცმელს უჭერს, ფეხსაცმელიც ფეხს უჭერს. არ იცი. ეგრეა გამომწირდება, აბა რა იქნება. ასე ხوار დარჩა. არა. არა. ზავრო არ გამდინე. შეიძლება ხალხს არ აქვს ფული, რა ის რაც არ გადაიხადოს და კიდე გამჯვირდეს. ჯერჯერობით არაფერი არ არის და რა ვიცი. მაგას ჩვენ არ წყვეტავთ ეს. ეგ არის.